Cire Maurice Ponze mi-am dinare obda egrețo de buli pulis gate trebuie să cumeze mamuga Hazaradzis Badri Japaridzis da avtandul țeretli sa samartlo procesit Hevandos Hdomaze Bral de bizm haris țeri lobitim tkice buleve bizgamo culeva mi-am dinare obda Situeri da piris pireba procuroris ganz hadeba smohuarom al mați tkuarom TBC Banki dan seschi sa gebit Bral de bule ma finansuri activi gaizardes Mamuga Hazaradzem procuroreps monedi uzoda da Irakli Shotadzes mimartarom sakmis samive procurorii უფრო კვალიფიციური პროკურორები ჩაანაცვლოს. დღევანდელ სხდომაზე ბადრი ჯაფარიძემ შუამდგომლობას დააყენა, რომ დამატებით ჩანიშნული სასამართლო პროცესები გადადებულიყო და მათ წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარების საშუალება მისცემოდა, თუმცა მოსამართლემ ლელოს ლიდერის შუამდგომლობა არ გაიზიარა. ჩვენ ვაყალიბებთ იმაზე, რომ ფინანსური მდგომარეობა იმიტომაც გაუმჯობესდა და მოთხოვს ამდროს, რომ აღნიშნული წესის გადახა თავიდან გარიყო გათვალისწინებული. კარგი, გავი. სიბინძური. სიბინძური. Georgi, tau și ei Georgi, tau și corectul la dumneavoastră. Ce uzlete e? Sibinzuri sunt. Ce e ca vei? Tau italian tot. Asta e scuvenia. Gaptile. Gaptile. Dar va sta ca tot bine. Asta e tu ca vei. Orime mhare, subiectul ide. Da, interesebuli hartrom, tu când pe poziția, da, i tot. Dar va și te, dar va smirmați. Mi-a mișinat și verșeval, pe raghi când s-a luat, tumța, saitor, ai me corectul obispargle, tu gați de la. Intensiuri ჩანიშნა სასამართლო პროცესების და არამარტო დღეების რაოდენობით, არამედ 12 საათზე დაწყება და საღამოს 6 საათზე დამთავრება მიუთითებს იმას, რომ ჩვენ მოწყვეტილი ვიყოთ წინა საარჩევნოდ, ეს იგივე ამბის გამეორება, რაც წინა ჯერზე იყო და პრაქტიკულად 6 ხტომა კიდე ჩანიშნული ამ თვეში, ეს ნიშნავს რომ პრაქტიკულად ჩვენ ვერ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ჩვენ აღმრჩეველთან შეხვედრაზე. ეს არის პირდაპირი სახე ქართული ოცნების, ბიძინა ივანიშვილის სასამართლოსი, პროკურატურის და 2 ოქტომბერს მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული ხალხი მიიღებს იმ სწორ გადაწყვეტილებას, სადაც ჩვენი ქვეყანა დაიწყებს რეალურად ცვლილებებს ამ ქვეყანაში. მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ბრალი 2019 წლის 24 ივლისს წარედგინათ. მათ პროკურატურა ჯგუფურად 16.664.000 ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზებას ედავება, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. რაც შეეხება ავთანდილ წერეთელს, პროკურატურამ ბიზნესმენს ბრალი ბადრი ჯაფარიძისთვის და მამუკა ხაზარაძისთვის უკანონო შემოსავლების ლეგალიზებაში დახმარებისთვის წაუყენა.